Մարդած գենիալ ուրի է խում։ Եթերշի է սազոգադրբրի վիրադիոտ է կադացեմա հետրոն է պաղտացեմ մոգեսալամբիտ, չեմ ձալիան ձուրպաստ ումրեպտան էրթատ, կալբտոնի նեստան մեսխությունտիս Հաղոպիլեպիս կամգ է կալբատոնի իրինա չխեից, մոգես ալմեպիտ։ Դա ալբատ մի ուղտա չույնիմ սմենելրոտ, գես չույնի գան վապրծողտ կատացեմացացիկ, սրոմնելից էձղնեպա, չույն սախելողանի կոմպոզիտորիս Ռևազ Լաղիտի Սայուբիլեո Հոբրոբեն բատոն ռեզոզետ է ալբատ չյում սվենելև սկոնդատ ամի սաշվալի բարում մոյս մինատ։ Դա սխատաշորիս մինդը ակվ է ապնիշնորում, սորետ խարագավուլիս ռայունմա գախսնապիրույլատ ասևտուկատ սա կոնցերտո կոնցերտի դա Սայուբիլեո տարիղի խարագալ շիշետ գա առաջորի բրիվի սաղամոս, ծորդ միս դաբադեպիս դղես ատ իգլիս դա, ամասը չույն դղես բիսավուբրետ։ Նու տավդապեր ուելած չույն ուղես մետ է խայս գենիալուրի սաճի դա որումելից կարտուլի սիմպոնիրու մուսիկիս վերվերկ է ռոգործ դիմիտրի Շոստակովիչ մա տավիս դրոզ է դկվա, դա ասև է մեմ դա առամ խաճատորենի շեպաս է բարոգորի իղո ռուդեսացո կարտուլի սիմպոնիուրի մուսիկիս մարգալիտի, դա մետահմեմ տավոտ կալուտունում է մոգեշը, մեզ մոգ մարտատ։ Ես զարմող գենելի սիմ դիդրիս նատարմով է միրամխրիվ, որկեստրովա իս հետի վանտաստի ուրատ էլվար է, ռոգործ Սիտ ես առարի մարդոտ ծոտնարատք մոմդը իծոտամագրամ, ռամոդնը ինտույցիա, ռամոդնը շինագանի դավիս պքոնի իղ ես ադամիանի, որ մասե աղբիշտ ես խոլպերի սախ է, ճիտովիս դրոս, այն վին ախիտ, վին գադացելես, Ես առաջորեպրիվ հելվարեպիս սուլի, այլ ռոգործ որի դազը, մի արիցի, ռովիս մի եմ խրորողորուն է եղոսը ռոգոր աղթովանելուլից չեպի, գացվունելուլից խոլապերի, ես արի տարմողոն են ինձ սիլամազը, սին դիտրեմ արդամի Ար կաղուգի ամ իստորի շեսախեպ մատ ուամբո, որոմ ռոտեսաց եսի խոյ մեկոնի պլենումի սերթերթի կոնցերթի, ռոտեսաց չես ուղդա, բերուլատ ես սաճի դահոտը, նու աղթովան է պա գամույցու է ռասակորվելի է, դա զորդ կանխիլվա ամնացարմոյբ է պիսա, մաշին պատոնի պավլի խուջուվա իղո մուսիկիս պսոտն է չույնի սախելովանի, ռոմել մացտուկարում այ ռեզո, ռոմելից ասետի տալանտի է դա, ձալյան դի դրոսութ մոպս, նադիրոբաս, թեպզաոբաս, Հոտար ոգորդ սաճի դավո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 վ
და მისი პიროვნება ეს ერთი მთლიანობაა განუყოფელი და ხალბატონი ნუგეშა, რომელიც იყო მისი ცხოვრების შემსწრე, როგორც პიროვნების, თქვენ ერთ სახლში ცხოვრობდით და ამის შესახებ არერთხელ გიამბნიათ და კიდევ ერთხელ ალბათ გაიხსენებთ ამ გენიალურ პიროვნებას და კომპოზიტორს. მოგესალმებით, ეს იყო უდიდესი ბედნიერება ჩემ ცხოვრებაში, რომ არსებობდა რეზო ლაღიძე. თუ გნებავთ გეტყვით მშობლების შემდეგ და აი ჩემი უახლოესი ადამიანების შემდეგ, ეს ოჯახს ეხება, რეზო იყო, ვინც მოახდინა ჩემი ფორმირება, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს იყო ცოცხლით მოცემული აი წიგნი, რომელშიც უნდა მოიკითხო ადამიანობა, პროფესიონალიზმი, სიკეთე, ესთეტიკაც, ეთიკაც, ყველაფერი ამ ადამიანში იყო უხვავესად ეს ყველაფერი მოცემული. ის პლანგავდა ამას ყველაფერს, ამას თქვია ოღონც ასიკეთოთ იცით, ამ გაფლანგულ მის სიკეთეს ვიღებდი ჩვენ ყველანი დიდი სიამონები და დიდი სიყვარულით, იმიტომ რომ მას ეს სულ მუდამ ახლდა თავს გარშემო ყველას ირგვლივ.
თვილი სახლი გარეთიანული იყავით ამ ოჯახთან, იმიტომ რომ ამ ოჯახის გამო თვითონ იყო ასეთი ხიბლიანი ადამიანი, წარმოუდგენელი სიყვარულით მომზიდავი ყველაზე. მე სამეგობრო ხოლმე ეს ეყავდა. მეზობლები, რომლებიც ამდენი წლის განმავლობაში შეჩოვლები ვიყავით ერთმანეთს, ხო წარმოგიდგენთ ერთ სახლში საერთოდ შეუძლებელი ძალი ალბათ, რომ როგორი თაობა ცხოვრობდა ჩვენი გენიალური კომპოზიტორები. ეს იყო მართალია. მიუხედავად მაგისა, შესაძლებელი იქნებოდა რომ რეზო არა ყოფილიყო რაღაც სხვაგვარი, ну, უფრო გულგრილი დამოკიდებულება, უფრო კორექტული ვთქვათ და არა სიყვარულით აღსავსე. რეზო იყო ამით არის ყველაფრის. იცით მე რა მახსოვს კაპიტონ ნუკეშა, როდესაც თქვენ საუბრობდით ერთხელ, განსაკუთრებით უყვარდა პოეზია, ну, ეს მის შემოქმედებასაც აისახება რასაკურველია და იყო უზადო მწოდნე პოეზიის და თქვენ ძანეთ რომ მან შემაყარაო მე პოეზიას და იმართებოდა ესეთი საღამოები ბუხართან, როდესაც რეზო კითხულობდა ბატონი რეზო ამ ლექსებს. იცით რა, პოეზია შეიძლება იცოდე, მაგრამ გესმოდეს კიდე, მაგრამ ისე გიყვარდეს, როგორც რეზოს უყვარდა. შეყვარებული იყო პოეზიაში, რა თქმა უნდა, ქართულ პოეზიაში, გალაქტიონში, განსაკუთრებით უყვარდა ძველი წისქვილი, ეს არის ჩვენი ფილოსოფიური და უშენიერეს ლექსი. და ხშირად ხდებოდა განსაკუთრებით წვიმიან ამინდებში გნებ, ზაფხულში გადაანთებდა თავის მისაღებად ახში ბუხარს. ჩამოდი, ყველას ჩამორეკავდა თავის სახლში მეზობლებს და აი ასე აიღებდა ხან წიგნით, ხან ზეპირად, ვინ რა ცოტა შეიძლება, მაგრამ არ ჭირდებოდა მან იმდენი ლექსები იცოდა, უყვარდა მურმანლებანიძე. დიახ, აი მურმანლებანიძე საკნათვამი სულით რომ ცხოვრობდა როგორც ვაჟკაცი და გმინდა როგორც პოეტიო, ასეთი ფრაზა მის შესახებ. ძალიან ბევრი რამ მინდა მოვასწროთ და ეხა ერთი კიდევ მარგალიტი ალბათ მისი შემოქმედების და ჩვენი კლასიკური მუსიკის, ქართული კლასიკური ორი მუსიკის რონდო ტოკატა, ასევე ბრწყინვალე ნაწარმოები, ვირტუოზული და ეხა ჩვენ ჩავთავთ საფონდო გადაცემას. გადაცემიდან ფრაგმენტს ბატონი თენგიზ ამირეჯიბი, რომელიც იყო ამ ნაწარმოების პირველი და უბადლო შემსრულებელი, როგორ საუბრობს ამ ნაწარმოებთან დაკავშირებით და მოესმით მისი შესრულებით რონდო ტოკატას. თქვენი სავიზიტო ბარათი იყო რეზო ლაღიძის რონდო ტოკატა. ჩემი ისტორია იყო, რომ მომიტანა ნოტები რეზომ. გავარჩიე, ნახე და მე რამდენი დღის შემდეგ ვუთხარი რომ კარგი იქნებოდა რეზო, რომ აი ოდნავ შევაკოთ რაღაცა იქ რაღაცა ცოტათ. ძალიან ეწყინა. ოღონდ მაგას მივიზამო. მაგრამ მე ჩავიდინე ცუდი რაღაცა. ვიცოდი რომ რეზო წავიდა ქალაქში არის. ის ხო დადიოდა სათევზაო, თათრაც აზერბაიჯანში წავიდა და ამ დროს უკრავდა სიმფონიურ კონცერტს, რახმანინოვის კონცერტს და უკრავდა და ვფიქრე რომ აი ბიზზე დაუკრა იმ ვარიანტით, რომელიც მე მოვიფიქრე რეზო არ არის. ახალი ნაწარმოებია, არავინ არ იცის როგორი. დაუკარი და დიდი წარმატებით კარგად მიიღეს. მოეწონათ ნაწარმოები ძალიან. და მეორე დღეს დილით ზარია, ტელეფონ ზარია. კნიაზჯან, მეუბნე, ვაი მე რეზოს ხმამეს ის არა და ვიცოდი რომ არ არის ხალხი. იცი რა მოგიყვები? რა საინტერესო ამბავი იყო, მოვდივარ ჩემ მანქანით ღამე და უსმენ რადიოთი რახმანოს კონცერტს უკრავს ვეღაცა. საზღვარ გარეთიდან ალბათ. ხო და მე სიამოვნა ძალიან კარგი, ამ დამთავრა ტაში. ეს კი პირდაპირ ტრანსლაცია იყო? დიახ, ტრანსლაცია. შეწყდა ტაშიო და როგორ ჩანს ბისის დაკვრას აპირებს. ხო და რას ფიქრობო, როგორ ფიქრობ რას უკრავს? ნუ მე ხო ცივი ოფში ვიტურეთი. კი, ხო, ჩემი ტოკატა დაუკრა. ხო და ვთქვი, აი ასე როგორ უკრავ, აი ამ ვარიანტით ყოველთვის დაუკრა. თვითონაც მოეწონა. ხო, მომეშვა.
კიდევ ერთი გენიალური ქმნილება და დღემდე არის საკონკურსო ნაწარმოები და ახალგაზრდები არაჩვეულებრივად ასრულებენ თავიანთ ინტერპრეტაციით, მაგრამ თქვენ ძალიან საინტერესო მოსაგონარი გაწამსთან დაკავშირებთ ქავკუნესთან. მე მოვწრებარ იმის თვითონ როგორ უბრალოდა რეზო თავისი სალუქი თათებით, ასე თქვა, ტორებით, ისე მარჯვეთ, ისე მარდათ, ისე არაჩვეულებრივად, მაგრამ ამას ტექნიკა კი არ გარნახობდა. შინაგანი ცეცხლი, რაც მასში გიზგიზებს, ასე გიზგიზებს ტელეს ნაწარმოები ხმხედავთ. რა ფაქტურული შვენიერებაა შიგ და სირთულე წარმოუდგენელია, სხვა თავში ძალიან ძალიან ნაწარმოებია. მრავალფეროვნებაა შიგ არაჩვეულებრივი ტექნიკური ჩართული. თქვენს გაქვთ შესრულებული ეს ნაწარმოები? როგორი ურთულესია ეს ნახტომები, რომელიც შიგ არის? როგორი სახეებია მოცემული ქალთა შვენიერესი ნატიფი? грация, რომელიც ამაში თვითონ ბადონიგის უკრავს არაჩვეულებრივად ამას. ძალიან грациозული მიდრეკილებით, მაგრამ ბევრი გზნება და თეთრი წაში. და მამაკაცური, მამაკაცური, ვაშკაცური სული. მე ამას სულ რაღაც ქართულ ციკლების ილუსტრაციას მაგონებს იცით, პირდაპირ ფიქრობ, რომ ძალიან გავს იმას ყველაფერს, მაგრამ ყველაზე საუკეთესო შესრულებით, ქორეოგრაფიული შესრულებით. მე ვიცი, ესე იგი, როგორ ახერხებდა ეს რეზო ამის დაკვრას წარმოუდგენელი იყო. ბიძინა სულ დასწინოდა ამ ხელახელებით, როგორ აკეთებ ამას და როგორ ეტევი კლასში, როგორ არ ჩაეტენება ეს ციტებიში გადა. არა, მაგრამ ამას ყველაფერს ნიჭი. ყველაფერს უნდა ნიჭი ძამიყო, როგორც გალაქტიონი ამბობდა. ეს არის ჩვენ. სხვათაშორის, ეხა მე მინდა კახას ერთი ფრაზა გავამეორებინო, რომელიც სწორედ ხარაგაულის საღამოზე წარმოთქვა მან ბატონ რეზოსთან დაკავშირებით. არაჩვეულებრივად გაშიფრა ბატონი რეზოს სახელი და გვარი. სახელი და გვარი, არა, მე იმას დაუბრუნდები სახელ და გვარს თავისთავად, მე მოგახსენებ. მართლაც საოცარი, აი ღმერთი კაცი იყო რაღაცა, ეს თავისი ხელი დაატყო ყველაფერს, რომ რაც არ დაწერა და რაზეც არ დაწერა, ყველაფერი ჰიმნია. აი ეს ნაწარმო რონდო ტოკატა, ხო, ჰიმნი ახლა ასეთი არა, მაგრამ ეს არის მარგალიტი, ხო? არაჩვეულებრივი. საჭიდაო. თქვენ მარტო ქართულ მუსიკაში კი არ არის რომ სიმფონიური მინიატიურები. ძალიან ცოტაა ასეთი დიდი ნაწარმოები. სიმფონიური ჟანრის დიდი ფორმის ნაწარმოებები გაცილებით მეტია. გენიალური. ვიდრე მინიატიურები. სხვათაშორის მისი სადიპლომო ნამუშევარი იყო სამშობლოსათვის. ეს ვოკალური კი არა, სიმფონიური პოემა ილია ჭავჭავაძის პოემის მიხედვით, თიმიქით თავდადებული. მე ხარ, მე სიმღერებზე გადავალ. დედა ენა დაწერა ჰიმნია, ტყეზე დაწერა ჰიმნია, ვაზზე დაწერა ჰიმნია, მეგობრობაზე დაწერა ჰიმნია, თბილისზე დაწერა ჰიმნია, ჩემო კარგო ქვეყანა, ესეთი შეფარული ჰიმნია, მაგრამ ნამდვილად ჰიმნია და აი პოეზიასთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა და ვიტყვი, რომ აი სიმღერას ერთი თვისება აქვს, ნუ ასეთი ჟანრია, რომ ტექსტი და მუსიკა თუ არ არის ერთ დონეზე, არ არსებობს, თქვათ, აი არაჩვეულებრივი მელოდია და თქვათ, ოდნავ თუ ჩამოვარდება ტექსტი, რომ კარგი სიმღერა იყოს. ან პირიქით. ხა პირიქით არაჩვეულებრივი, ხა რუსთაველზე რო დაწერო, ვეფხის ყაოსანზე, ხო? დაწერო სიმღერა, შეიძლება გეგონოს, რომ უკვდა. არა, ესე არ არის. აი ეს პოეზია და ეს შეგრძნება ქონდა და რომგორ პოეტებთან ერთად ავიდა ერთ დონეზე. ილიასთან ერთად, აკაკის, გალაქტიონის და რა ვიცი, ხო? არაჩვეულებრივი პოეტები. ეხლა რაც შეეხება თვითონ სახელის გაშიფრას, ეს რაღაცა ჩემთვის ძალიან ის ხო აღმოჩენა ჩემთვისაც. ესე იგი, და ეს არის ის, რომ ბატონი რეზო იყო მართლაც ღვთის საჩუქარი და საქართველოსთვის. ზოგადადაც, მაგრამ აი ჩვენი პატარა საქართველოსთვის. კაცის სახელიც და გვარიც იწება ნოტის დასახელებით. რე და ლა, ხო? რევანს ლაღიძე. გვარი ლაღიძე თავისთავად შემოქმედი თუ ლაღი არ არის და თავისუფალი წარმოუდგენელი. მე ახლა ბატონი რეზო ხა ყველა მიცის ხა როგორი ბოჰემური ცხოვრებით ცხოვრობდა და მისი დამოკიდებულება ვაზისადმი საკმაოდ განსაკუთრებული. იყო განსაკუთრებული როგორც საერთოდ ქართველების დამოკიდებულება ტრადიციულად, ხო, რაღაც სიმბოლოა ვაზი ქართ და სახელში აქ ნოტი და ვაზი, რე ვაზი. წარმოიდგინეთ. თელი გამოკლება. და მამამის ვის გზაზეც იარა და ვისი შთამომავალი ილია ერქვა. ასე რომ ამით მე კიდევ ერთხელ დავრწმუნდი რომ ბატონ რეზო იყო
ხდის საჩუქარი საქართველოს. აი ხა გიორგი ცაბაძის სიტყვებს წავიკითხავ მე, თუ შეიძლება რეზო ლაღიძეზე. ვაჟკაცი და ჯერ რევაზ ლაღიძის პიროვნება ისეთი ხალასი და დიდებულია, როგორც მისი შემოქმედება. ვაჟკაცი და უებრო მეგობარი, ზოგჯერ ბავშვი ვიტყულპრყვილო და გაოცებული პრინციპული და ადამიანური ურთიერთობების ზედმიწევნით მცოდნე. ჩვენი მადლიანი სუფრის სწორუპოვარი თამადა და ბეჭის დამთლელია, რომ მკითხონ ვინ არის შენი კერპი მუსიკაში და ადამიანობაში, ერთი წუთითაც არ დაფიქრდები რევაზ ლაღიძე და ყველა მისი კოლეგა იქნება ეს თუ როგორი არიშურებენ აი იმ სიტყვებს, რომ შეაქონ ეს არაჩვეულებრივი შემოქმედება. ეს ის რა არის, ალბათ იმ სიყვარულის უკან დაბრუნების შანსია, რომელსაც თვითონ გასცემდა, რომელიც ვერავინ მე მგონი ვერ მოახერხა. ისეთი სიყვარული, რაც მან დატოვა და გადააფრქვია ყველას, მაინც ვერავინ ვერ მოახერხა მისთვის დაებრუნები ამ სიტყვებს. აი ხა ჩვენ გვაქვს უნიკალური ვიდეო მასალა, რომელიც ვისაც აქვს შესაძლებლობა რომ იხილონ ეთერით ინტერნეტში, შევთავაზოთ აი ხა და სწორედ სიმღერა ვაზე, სიმღერა დღეში უნახე შვილებსა შესრულდება. ცოტა ხმამაღლა, ცოტა ხმამაღლა. ბოლოს უნდა დამაღლებული მოწოდება არის. ხე შეუნახეთ შვილებსა. უნდა იყოს ძალიან მაგარი ლოზუნგი ჟურნალისტულო. ძმობილონ თაგათიტულდება ბრალია, იადავარდი დაჭკნება ფესებს მოუთხრის ქარია, იადავარდი დაჭკნება ფესებს მოუთხრის ქარია, იადავარდი დაჭკნება ფესებს მოუთხრის ქარია. ცევი მტრულა და აი მოგრულად გამიხმარია, შეუნახე შვილებსა мама ხარშენი ვალია, შეუნახე შვილებსა мама ხარშენი ვალია, შეუნახე შვილებსა мама ხარშენი ვალია. ვალე ჩამორეც სავდარი შრება მანას მოგიჭამს კალია კალია ეშე უნახე შვილებსა შენი ვალია
იყო. Чем амбобди, რომ ყველა სიმღერაში თავის საკუთარ ფორმას ქმნის. ეს არის არტკუპლეტური ფორმა, ასე თქვაზე, ტრადიციული არც სამნაწილიანი. ეს გამომდინარე შეიძლება. Просто რაც ჭირდებოდა, სათქმელი რაც ქონდა და ამ კაცს ძალიან ბევრი ქონდა ქართველებისთვის სათქმელი. აი თუნდაც აი ყეშეუნახეშვილებსა ხო, რა ფორმით არის? ბოლოს ჩააჩუმებს რიტენუტოზე, ჩადის ხვევი და ბატონ თემურქევიშვილი აუცილებლად უნდა ვახსენოთ შემოგვიდებელი. ისეთ გააკეთებს мама ხარშენი ვალიო, რომ მთელი ცხოვრება და გამახსოვრდება. დიახ. ჩაგეჭედი. აი მონუმენტურ რაღაც ქმნილებებს დებდა ეს. პატარა სიმღერა მონუმენტურია ეს. მონუმენტურია. და ესა დედაენა. დედაენა საოცრება ხო, ეს მოფიქრება ის ერთი ფრაზა აქვთ იმათ. მაგრამ ისეთი ფრაზაა, რომ აი როგორც დედაენის ხსენებაზე გაგაჟრიალებს, ისეა იმ აი რუსთავი კერო. აი პატარა, აი ასავეთ, ხოთარ როგორ ამბობს იმას არა, როგორ თითქოს მარტივი, უმარტივესი, უსათუთესი, უშენიერესი რაღაცა და მე რა მხოლოდ ტრაგიზმია ქოროში როცა ფერს. აუცილებლად დღეს გაჟღერდება ჰიმნი დედაენას და ეხა ჩვენ უკვე უნდა გადავიდეთ იმ არაჩვეულებრივ ღონისებაზე, რომელიც დაკავშირებულია ხარაგაულის რაიონთან და სწორედ პირველებმა ეს ხაზგასმით მინდა ვთქვა, იმიტომ რომ საიუბილეო თარიღია ბატონი რეზოსი და მე ვფიქრობ, რომ ხარაგაულის რაიონს უნდა მიბაძოს მთელმა საქართველომ და ალბათ კახა დამეთანხმები, რომ ეს იყო არაჩვეულებრივი ამო ადგილობრივი ძალებით, აი ეს ხაზგასმით მინდა ვთქვა და ქალბატონი ირინა, რომელიც სათავეში უდგას აი კულტურულ ცხოვრებას, მე განსაკუთრებით ასევე ქალბატონი ლალი ალექსიძე მინდა აღნიშნო, მუსიკალური სკოლის დირექტორი და შესანიშნავი საღამო გამართა. ხოჩურის ძალიან დატვირთული, აქ არისო მხოლოდ სიმღერები, სპეციალურად იყო ჩამოსული ქუთაისიდან კამერული ანსამბლი ორკესტრი და რევას ჩავახშულის დირიჟორობით და ეკავნულალი მე და ჯერ კახა მინდა თავის ემოციები გამოხატოს ამ საღამოსთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა რომ თქვენით დაიწყო აი ეს არაჩვეულებრივი დღეები. მე ესე ვიტყვი, იმიტომ რომ არ არსებობს ჩატარდება რევაზ ლაღიძის საიუბილეო საღამოები საქართველოს, ისე არ დაკნინდება რომ ეს თარიღი ისე გაატაროს. და მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ეგ ალბათონ ირინას პირადად იმ დიდ კოლექტივს, არაჩვეულებრივ კოლექტივს, რომელმაც უდიდესი შრომა გაწიეს და უდიდესი პასუხისმგებლობა. იმიტომ რეზოლაღიძის შემოქმედებასთან ურთიერთობა ეს არ არის პატარა რამ, ეს ძალიან დიდი გამოცდა ნებისმიერი ასაკის რანგის მუსიკოსისთვის. ყველასთვის აქვს რაღაცა გამოსაცდელი რაღაცეები ჩადებული. რომ სწორად უნდა გაიგო და მე ძალიან მიხარია, რომ ეს არაჩვეულებრივი საღამო იყო. მე ისიც რა მინდა აღნიშნო, რომ რაიონის ხელმძღვანელობა იყო. ბატონი კობა, ბატონაშვილი, გუბერნატორი ჩამოვიდა, ბატონი გივი ჭიჭინაძე და სხვათა შორის მე ბატონ გივის და ბატონ კობას ვთხოვე, რომ იქნებ გამოუყოთ მეთქი ავტობუსი და რაღაცა ცოტა დაფინანსება, რომ აი ეს არაჩვეულებრივი საღამო კომპოზიტორთა კავშირის შენობაში ჩავატაროთ მეთქი და რა ვიცი, მხარი დამიჭირეს, ასე რომ ძალიან გამეხარდება თუ თბილისში ჩამოვა აი ეს მშვენიერი საღამო და ყველა ნახავს, ასე რომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ეს გიერთებით შეიძლება. ქალბატონო ირინა, ეს ისეთი მაგალითია თქვენი ქმედება, რომელიც მართლა სუფთა გულით და პატრიოტული ინტერესით გააკეთეთ, მაგრამ დღეს თქვენი გააკეთებული საქმე არის მაგალითი სხვებისათვის და ამისათვის დიდ მადლობას გიხდით. დარწმუნებული ვარ, რომ მთელი საქართველო აიტაცებს ამას. და ეს როგორი სიყვარულით იყო იცით გააკეთებული, ჩვენ ცრემლების გარეშე ვერ ვისმენდით ვერცერთ ნომერს. ну, რა ვიცი, ძალიან მიხარია. დიდი მადლობა, ჯერ რომ მომიწვიეთ ეთერში. და მიხარია ის, რომ ხარაგაულში დაიწყო მართლაც ეს იუბილე და დაწმუნებული ვარ, რომ მთელ საქართველოში აღინიშნება, რადგან მართლაც მნიშვნელოვანი თარიღი გახლავთ სამუსიკო საზოგადოებისათვის და არა მარტო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რევაზ ლაღიძის შემოქმედებას ეზიარებოდეს ახალგაზრდები და თქვენ ნახეთ კონცერტში რამდენი ახალგაზრდა მონაწილეობდა და თქვენი ეთერის საშუალებით ერთხელ კიდევ დიდი მადლობა მინდა უთხრა სამუსიკო სკოლის დირექტორს, ქალბატონ ლალი ალექსიძეს, მთელ პეთ კოლექტივს, ჩვენს გამგებელს, ბატონ გუბერნატორს, იმისათვის, რომ ეს საღამო შედგა და შედგა ძალიან ლამაზად. დიახ, ცოტა შეიძლება დღეს ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ აი ერთი
მუსიკალური ნომერი აი ამ საღამოდან შევთავაზოთ ჩემსვენელებს ვიდეო საშუალებით და განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ეს არაჩვეულებრივი გოგონა სალომე გვირიკაშვილი, რომელიც გახლავთ ეს ფესტივალი ჩატარდა იმერეთის ხმა, შარშანმან გრან-პრი მოიპოვა და აი ამ გოგონას შესახებ, რომელიც არის, მე მგონი, საკმაოდ შორეული მოცილებული სოფლიდან და როგორი ხალასი მიჩიეს ბავშვებს. ნიჭიერი გოგონა, უკვე რამოდენიმე კონკურსის ლაურეატი გახლავთ, იმერეთის ხმა 2015 და რა თქმა უნდა მომავალი წინა აქ და გვიხარია ჩვენ, რომ ესეთი კარგი ახალგაზრდები გვყავს. და მე ვიცი, რომ ძალიან უწყობს ხელს სწორედ ადგილობრივი თვითმართველობა. და მოდით მოვისმინოთ, ეს არის ნინო სიმღერა, კინოფილმი დან ნინო სალომე კვირიკაშვილის შესრულებით. დონდალი მერაბიშვილი უწევდა თანხლებას ფაბრონ მუგეშა. თქვენი შტაბიწილება მოგეთა. ძალიან მომეწონა შენი გოგონა, ვიზუალურადაც და მღერის მთელი გზნობით. იცით, მაგას აქ უშუალობა, ეს არის ყველაზე დიდი გემოვნება, როცა ხარ უშუალო, არა? ეს უშუალობა არის სწორედ ზედმეტების მოშორება და შენი. აი ხა ჩავთავთ პირს, სადაც აქ საუბრობენ გამგებელი ხარაგაულის რაიონის ბატონი კობა უშმანაშვილი და ბატონი გივიჭიჭინაძე სამხარეო გუბერნატორი, ხარის გუბერნატორი. ეს ძალიან კარგი ძია ხარაგაულში, შესანიშნავია გამორჩეული საზოგადოებაც ასეთივე განსაკუთრებული. ჩვენი გენიალური კომპოზიტორის დევას ლაღიძის აი ასეთი იუბილის აღნიშვნისათვის მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო პირველ რიგში მუსიკალურ სკოლას კალოტურ ლალი ალექსისთან მთლიანად. მე მინდა მივესალმო ჩვენ სტუმრებს, რა თქმა უნდა ოჯახის წევრებს და ძალიან ახლობლებს. ყველას მინდა შეგახსენოთ ის დიდი ტრადიციები და კულტურა, რომელიც ხარაგაულს გააჩნდა
ის გენი, რომელიც ხარაგაულელებშია, რა თქმა უნდა, დაუცხრომლად აგრძელებს წარმატებების მოპოვებას. ძალიან ბევრი წარმატებული ხარაგაულელი და გამოჩენილი ხარაგაულელი, რა თქმა უნდა, ჩვენ გვიამაყება. ყველანაირად მუნიციპალიტეტი ადგილობრივი თვითმმართველობა ხელს უწყობს უფრო და უფრო მეტ აქტივობებს. ფიქრობთ, რომ კიდევ და კიდევ მეტი წარმატებული მოყოლებავი ნახეთ, რამდენი წარმატებული ბავშვები ყავს, რომლებიც ხარაგაულს კი არ გამოაჩენენ მხოლოდ და მხოლოდ, არამედ მთელ საქართველოს წარმოაჩენენ. მადლობა თქვენ და წარმატებული მომხრეთ ხარაგაულს. მართლაც ძალიან ამაღლებული დღე არის. არ შეიძლება არიყოს ძალიან ცნობილი ადამიანი, როცა უყურებ ამდენი ჯერ ადამიანს, იწვევდა ჩვენს მოღვაწეობას. ბატონ ერეზო ლაღიძე, საოცრად დიდი კაცი პირველეთში და შემდეგ დიდი კომპოზიტორი და ნებისმიერ დაწაბელს რო უსვერ, რაღაც სხვანაირად მიყვარს ადამიანი, სხვანაირად მიყვარს შენი სატრფო, სხვანაირად იბძუს შენი ქვეყნისთვის და თავი და ბოლომდე ქართველი ხარ და ხორცავდა ქართველი ხარ და მადლობა მეც ესეთი ხალხი შევყავდა და მადლობა თქვენ, რომ გახსოვთ ეს დიდი ადამიანი და ის სახელობის დღეს ვზეიმობთ დღეს. აი ჩვენ ახლა შევთავაზეთ მსმენელებს ხოჭეთ მიქსი საფონდო ჩანაწერის და როგორ მღეროდნენ სწორედ ხარაგაულში ამ არაჩვეულებრივ სიმღერას, რომელიც ყველა ხალხური გონია და ძალიან ბევრი სიმღერაა. ბატონი რეზოსი, ტიალო დარიალო, კარკუჩი ჩამოიყვანეს, რომელი ერთი. და ერთი ძალიან საინტერესო ისტორია შევიტყვეთ და მე მგონი ჩვენი მსმენელისთვის სიურპრიზი იქნება. ქალბატონ ირინა, თქვენ უნდა მოგვითხრათ ამის შესახებ. რა ვიცი, მართლაც ძალიან საინტერესო ისტორია და ძალიან საამაყო ჩვენთვის. ბატონ რეზო, როგორც იცით, ნადირობდა, თევზაობდა, თავადაც ამბობდა, რომ საქართველოს თითქმის ყველა მდინარეზე ქონდა ბადე, ნასროლი და მათ შორის ხარაგაულში ჩხერიმელაზე და ჩამოდიოდა სათევზაოდ. ის მეგობრობდა ჩვენს გამოჩენილ ლოტბართან, ძალიან საყვარელ კაცთან, ბიჭიკო ივანე აბაშიძესთან, თავის მეგობრებთან ერთად იყო ჩამოსული ერთხელ თურმე ხარაგაულში.
ჩარჩოში და აი ამ ჩამოსვლის დროს თელი ღამით ფანქრით აკაკუნებდა მელოდიას. იგონებს ბატონი ბიჭი კვაბაშიძის შვილი და იმ ღამით დაწერა ჩემო კარგო ქვეყანა, ალბათ ნაწილი რაღაც სიმღერის და პირველად, როგორც იგონებს ბატონი ბიჭიკოს შვილი, ბატონი იური აბაშიძე, მე და მამამ და რეზონ ვიმღერეთ ჩემო კარგო ქვეყანა. და ასე რომ საგენიალური სიმღერის დაბადება უკავშირდება ხარაგაულს და ალბათ შემთხვევითიც არ არის, რომ მისი 95 წლის იუბილეს ხარაგაულიდან დაიწყო. ეს ძალიან საინტერესო ინფორმაცია შევიდგოთ და ჩვენ მას მსმენელმაც. თითო ჩხერი მელაძე. როგორც მანიშნებენ, კაპიტანი ლელა ლაღიძეა სატელეფონო ხაზზე. ლელა, მოგესალმებით. გამარჯობა ნია, მოგესალმებით ყველას. მან ისეთი ძვირფასი ჩემთვის უაღრესად საყვარელი ადამიანები ხარ, შეკრებილი და ცოტა მშურს კიდევაც თქვენი. ასეთი განცდა, აი რაც მე ხა განვიცადე აი ამ ერთი საათის განმავლობაში, დიდი ხანია არ მქონია, იმიტომ რომ ამდენი სიტფო ახლა ქება და დიდება ორგანიზმის ხოლმე, მაგრამ ეს ისეთი განცხილი გრძნობებია, ისეთი უშუალო შეხებიდან წამოსული გრძნობებია, ვინც რეზოს კარგად იცნობდა, ვისთანაც ჰქონდა რეზოს ესეთი სიახლოვე, ჩვენ მთელი ცხოვრება ერთად გვა გატარებული, კახა, ნუგეშა, მათი ოჯახი, ბატონი გოგიცაბაძე, ვიძინახო, ჩვენი ოჯახის წევრი იყო საერთოდ და ეს ხალხი არის აი განუმეორებელი ფასეულობის აგანძურია საქართველოსთვის და რაც დრო გადის, ისე მაკლია, ისე მენატრებიან, რომ აი რა ვიცი, რას მივცემდი, რომ ერთი დღე მაინც გამეტარებინოს მათთან ერთად. ყველას ძალიან დიდ სიყვარულს გიძღვნით და მადლობას გეუბნები ნია პირადად შენ ასეთი საღამოს, ასეთი გადაცემის გაკეთებისთვის და ცალკე მინდა აღნიშნო გალბატონი ირინას ღვაწლი აი იმ საღამოში, რომელიც ჩატარდა ასეთ მაღალ პროფესიულ დონეზე. მე ვიცი რამხელა ენერგია და სითფო ამაში ჩადებული და გალბატონ ვალის მინდა კიდე ცალკე მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ მე სამწუხაროდ ვერ დავესწარი ამ საღამოს, მაგრამ შემიძლია თამამად თქვა, რომ ყველაფრის საქმის კურში ვარ და ყველაფერი ვიცი. დიდი მადლობა მესწეურებს, მონაწილეებს და რა ვიცი, ყველას ძალიან დიდ მადლობას გიხდით, ჩემო კარგებო. ისეთი წუთები განმაცდევინეთ ახლა მე თქვენ. დიდი მადლობა. რასაკვირველია, ეს ციკლი გაგრძელდება მომავალ პარასკევსაც, რომელიც ეძღვნება რეზას ლაღიძის საიუბილეო თარიღს. დიდი მადლობა ლელა და ეხლა შემოვინახეთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის საფინალო აკორდი იქნება ჰიმნი დედაენას, რომელზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და მე აკაკი შანიძის სიტყვები მინდა წავიკითხო. რეზას ლაღიძემ შექმნა დიდებული ქმნილება ჰიმნი დედაენას, რომელშიც გადმოცემულია საქართველოს ისტორიული მდგომარეობა, ქართული ენის სადიდებელ ჰიმს კომპოზიტორმა პატრი ტული და ზოგად საკაცობრიო ჟღერადობა მისცა. აი ასეთი შეფასება აქვს აკაკი შანიძისგან და ეხა ჩვენ გვერდება ბატონი აზორ ერქომაიშვილი ტელეფონით. მოგეხსენებათ, რომ ანსამბლი რუსთავი და ბავშვთა ანსამბლი ასრულებს აი ამ გენიალურ ნაწარმოებს. ბატონო აზორ, მოგესალმებით. გამარჯობათ. თქვენ განსაკუთრებული მოგონება გექნებათ აი ამ ნაწარმოებთან დაკავშირებით და ბატონ რეზოსთან დაკავშირებით, რასაკვირველია, გისმენთ? ეს დედაენაზეა საუბარი. ბატონებთან ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდა. ეს რა ამას უდიდესი კომპოზიტორი თანაჩენი დროვე, ეს იყო დიდი პიროვნება საერთოდ. საყვარლესი კაცი, საყვარლესი.
ადესამ რო შეწყობოს არაფერი ძილთა, მაგრამ სამაძი სამაძი საწესდაოს საწესდაოს ეთიკისო ოჯახში მისვლა ეს იყო საყვალეთ ოჯახი და ხშირად მიდიოდი ხო, მაგრამ თავში პატონირეზო ყოველთვის როცა რაიმეს დაწერდა დამირეკავდა სხვათა შორის მამია ხატელიშვილი და მე მაშინ მამიას კარგად სამზიყავდა და მე რუსთავის ხადია და ყოველთვის ცდილობდა რომ მოერგო ეს ამ ორი ანსამბლისთვის და გვენდობოდა რომ ამ სიმღერას კარგად შევასრულებდით მახსოვს ესე ცხოვრობით მეუბნებოდა ხოლმე რომ შეხვდებოდა გურულებზე რაღაცა ანეკდოტს მეტყოდა და გაიცინებდა დაუკრავდა რა თქვა მწირ ლენინმა გურულებზე რა თქვა მეტყოდა გაიცინებდა არაჩვეულებრივ უსაყვარლესი ერთხელაც დამირეკა და მითხრა მოდიო ჩემთან ომებთან ახალი სიმღერა დავწერეო და უნდა შემიმღეროო მივედი და მითხრა რომ მაინც დედაენაზე დავწერეთ სიმღერაო პირველ ნაწილს ბავშთა გუნდი მღერისო და მეორე რო შენო მითხარი რა არის როგორი სიმღერაა და მითხრა რომ ეს არისო აი ესეთი რაღაც გასაოცარ ესეთ სიმღერა არ დამწერეო იმიტომ რომ პირველად ფელრაზეში ბავშვები დედაენის სიკეთეზე დედაენის სიტყვებზე სიყვარულზე დედაენის მაგრამ მეორე ნაწილშიო ესე იგი რასაც ეხლა გვიმზადება მათ საუბარი იყო რუსეთის სწორედ აი იმ პერიოდზე როცა ენის საკითხი წლებოდა ხო და დედაენის საკითხიო გასო როგორ ისეთ ტრაგიკულ დონეზე რო ისე უნდა იმღეროთო ესე იგი ისე უნდა იმღეროთო ქართველ კაცო აი სისხლი გაეყინოს ძარში უნდა და დაიქცეს უნდა დაინგრეს იმიტომ რომ ჩვენ დედაენა დავკარგოთ ყველაფერს კარგავს საქართველო აღარ იქნება ქართველი კაცი აღარ იქნება და ყოველ მიიღერა პირველ ნაწილი ხომ დაუკრა იღერა და მერე მისა აი ჩვენი მისამღერიო ის მისამღერი იქნება ათო ო დედაენა ო დედაენა ეს არის რომ ო დედაენა არის ჩვენთვის ყველაზე მთავარიო და მერე კულმინაცია ეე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 ე
და ბოლოს შვიდა თო რომ ო დედა ორენა მითხრა ეს ისი ახსნა ისი ახსნა ისე რომ არაფერი დარჩენოდა გარდა იმის რომ რუსთავში გამეკეთებინა და მოუღერა და ჩაწერა ეს თვითონ მოძანდა ბატონიდან მოისმინა ხოდა ბატონების მისნა ამიძახა ჩამიხუტა გულში და გადამწოცნა და აი ასე უნდა იყოს ამის აი ასე ფიქრობ რომ ეს არის კულმინაცია ქართველი ქართული ენის გაჩენა უნდა დადგეს ჩვენ თავარაბოთანა და ესმა გააკეთოს ჩვენმა სიმღერა ხო და უღრმესი მადლობა ბატონო ანზორ აი ყველა გისმენდით სულ განაბულები ალბათ ჩვენი მსმენელიც ძალიან დიდი მადლობა და ეხა კი სწორედ იმ ფრაზას მოისმენთ რომელზეც თქვენ საუბრობდით დიდი მადლობა დიდი მადლობა ყველაფერი Thank you.
Retro.